სამთრის ცივ დღეებში ცხადია ძალიან აქტუალურია ის რომ გავათბოთ სახლები. რა უნდა ვიცოდეთ ამისთვის? თავდაპირველად კარგად გაარკვიეთ, საიდან შემოდის თქვენ სახლში სიცივე. გახსოვდეთ რომ სახლის სიცივეს შეიძლება რამდენიმე მიზეზი ჰქონდეს. ცუდი გათბობა, კედლებსა და კარ-ფანჯრის გარშემო არსებული ხვრელები და თხელი კედლები. გაითვალისწინეთ რომ შენობის კედლებიდან ვკარგავთ სითბოს 23%, ფანჯრებიდან 17%, იატაკიდან 12% და ჭერიდან 18%. თუ კი სახლში საკვამურია, ამ შემთხვევაში სითბოს 21% იკარგება. სწორედ ამ დანაკარგების შემცირება შეგვიძლია შენობების თბოიზოლაციით. თერმული ეფექტურობის თვალსაზრისით ფანჯრები ხშირად მიიჩნევა კრიტიკულ ადგილად, თუ თქვენი ფანჯრები მზის მხარეს მდებარეობს, ხელიდან არ გაუშვათ ოთახების უფასოდ გათბობის შანსი და მზის ამოსვლისთანავე ფარდები და ჟალუზები გახსენით. მზის ჩასვლის შემდეგ სახლიდან ყველაზე მეტი სითბო ფანჯრიდან იკარგება, ამიტომ დაღამებისთანავე ფანჯრებს მჭიდრო და სქელი ფარდები ჩამოაფარეთ. იდეალური ვარიანტი იქნება თუ შემოსასვლელში ორ კარს დააყენებთ, გარე მეტალის კარს საიმედო დაცვისთვის და შიდა ხის კარს თბოიზოლაციისთვის. თუ ამის საშუალება არ გაქვთ, არსებული კარის დათბილვას შეუდექით. უპირველეს ყოვლისა ამოავსეთ კარსა და მის ჩარჩოს შორის არსებული ხვრელები. დარწმუნდით რომ კარი მჭიდრო ძის ჩარჩოსი. კარსა და ჩარჩოს შორის ღრიჭოს არსებობის შემთხვევაში შეავსეთ ის წებოვანი ან რეზინის ლენტით.